წავიდა ესკურსია. აი ეს არის ჩემი მანქანა. ვოთ იმენა, ვოთ, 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 ეს არის შენი ფიშინგ. აი ეს არის ალეკოს ბაითი. აი ეს არის სემიჩკები, ანუ მზესუმზირები უფრო სწორად ქართულად. ხო, ესე ჩემი ბარტყები. ლა მამა. იცი სად ავიდა ერთ ხე? აი ესენი არის ლობიოები, იქითა მხარეს არის კარტოშკები. ხო და კიტორები მოინა. წავედით, აი აქ გოგრები, აი ესენი კიდე მზესუმზირები. ეს თინათინის მოფიქრებანია. აი ეს გოგრა რა ფრხელა გაზრდილა. ეს მზესუმზირა. აი ეს გარშემო არის ლობიოები. შიგნით გახლავთ გენაცვალე კიტრუნიები. შემდეგი. შემდეგი. წავედით. კახუნიები, მალუნიები. აი აქით გახლავთ გენაცვალე სულ პამიდორი. აი აქით ხახვები. აი იქით კიდევ მალინები. აი ეს გოგრა და აი ეს კი ჩვენი ლობიოები. აი კუანა ლობიოები. შენ კუანა ერთჯერ გახე და ერთი გიჭამია და გიკვირდი. აი ეს არის დედიჯან მოკლედ. წიწაკები, წიწაკები. ჩვენი შედევრები, ხო. გადი გოგო იქით გადი გამასწარი. წინ კი ნუ მიმიზღები, კაც გამოდი აქით. ხო, აქაც ლობიოები. წვანილები. წვანილები. ხო, კიდევ. წავიდეთ. მოდი, ესე წავიდეთ, ჯობია. აი, ჩვენი წიწაკები. ნუ ოღონდ არაცხარე წიწაკები. შემდეგ ეს არის ნაგვიანები ლობიო. ანუ რომ მორჩება ის ძველი ლობიო, ეს კიდევ მწვანე იქნება. აი ესეც კიდევ ლობიო. აი ეს არის დედიჯანი. წავედი, კარგად ბრძანდებოდეთ.